აქ ვართ მეგობრებო, სკინ კლაბზე ვართ ისევ, დაალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ, $1000 გვაქვს, 23000 ჩაკუჭნული გვაქვს აგერ სკინების სახით და რა მთელი ამბევი რა. ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა არ გვავიწყდება, აღწერაში იქნება ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. ჩვენი საყვარელი სკინ კლაბი, ეს ვიდეო უნდა დავიწყო Lady Luck-ით. თან ფილტერს დიდი ბიჭო. ფილტერს დიდი დაწყება არ მომეწონა სიმართლე რო გითხრათ. ეს რა არის? 50 50-ზე გემი. ვინ რა, ვის ეკაჩავები ძმა? მოდი აქ. დავაი, მიდი დააგდე ეხა. აუ, გამოჩნდება ეხა რაღაცა გული წამივა. ამდენი ხანი არ ჩანდა არაფერი ხალხო და მაინც და მაინც მერე გამოჩნდა. დედა ვატ, აბა Galactic Face-ი გავუშვათ ორი. კაროჩე ძალიან სიგიჟე უნდა გავაკეთო. ძალიან სიგიჟე უნდა გავაკეთო, ოღონდ ეხლა არა. ვიდეოს ბოლოსკენ ვიზავ სიგიჟეს, რომელიც წესი და რიგით თუ გამოვიდა, იქნება ძალიან, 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 ძალიან კარგი. ალბათ უკვე ხვდებით რას ვიზავ, მაგრამ ჯერ რამე დაგვიგდე, რა ვიცი, ცოტა რაღაცა რო დაგვიგდო ხოლმე. არ იქნება ურიგო. აბა დოპლერ ფაითი ახლა. თემუ დააგდო დოპლერამ 36 დოლარიანი. კაი, დანას უნდა რომ დამიგდოს, აი გული მიგრძნობს, იცით? და ნახე ხალხმა რაღაცები ზაყრა დაიწყო აქ და დამიგდე რა, მიდი რა. როგორ გაჩერდა, ნახე ბათერფლაიზე როგორ არ გადავიდა ეს დამპალი. ეს ღორი ეს, მეთქი გადადიოდა ბათერფლაიზე და გვეშველა, ანუ პატა იაფიანი იქნებოდა, მაგრამ ხო იქნებოდა სკელეტონი აბა. რამდენი? 71 დოლარი. გავხსენით 80 დოლარად. ვერ იტყვი რომ კარგია. აბა გლოვერი ორი. ხო, ექსკლუზივ ხო უნდა გავსვით თავიდან ხო არ უნდა ჩავთვალო, ხო, რო არაფერს არ მიგდებს. ჰა. აქ ნახე ძმა. რაღაც 92 დავიტყვი 87 დოლარი ხო? და 73 დოლარი რაში გემევყენოთ? მოდი ორი ეს გავხსნათ. მეტი რამე ძვირიანია. და 10 დოლარად აგენტები. ვანილა. ეს ძვირია მე მგონი. კარგი, კარგი. როგორც ხედავთ, ჩვენ თანხა მოგვეწურა. რაც შეეხება upgrades, აქედან მოყოლებული, აი ესენი უნდა ჩავსვათ ყველაფერი, რაც შეადგენს 521 დოლარს. და მე მინდა რომ ეს ყველაფერი გავუშვა 3000 დოლარს. სიგიჟეს ვგულისხმობდი ამას. თქვენ მგონიათ ამ სკინებს დავხარჯავდი? არა, ამ სკინებს ვაგროვებთ. და 5000 დოლარი იქნება ძალიან დაბალ პროცენტში. მაგრამ ჩვენ ვართ განთქმულები ამ საიტზე, რომ ვაკეთებთ სიგიჟე აპგრეიდებს, ხო? სადღაც ესე ვდებ ხოლმე, არ ვიცი ოღონდ სად უნდა დავდო ეხლა, სიმართლე გითხრათ, მაგრამ იყო სადღაც აი აქ, ხო, სიტყვაზე. და ამას რო გავუშვებ და თვალებს დავხუჭავ, ხდება სასწაულები, თვალგახელილი სამწუხაროდ არ გამოდის. აი ხა მოდი გავუშვა და ვნახოთ. ეს რო დავაგრო გავგიჟდე. ამ დილაუთენი. ვაიმე რა ცოტა დაგვაკლდა. კარგი იყო, მაგრამ არ გამოგვივიდა სამწუხაროდ. არა უშავს, რას ვიზავთ? ყოველ ჯერზე აქ ვერ მოვიგებთ. ბევრჯერ ავსულ ვართ, ბევრჯერ რაც დავცემულ ვართ, მაგრამ მაინც ყოველთვის რაღაც ინვენტარი გვაქვს ხოლმე. დაალაიქეთ ეს ვიდეო, მეგობრებო, არხი გამოიწერეთ, პრომო კოდი აღწერაში იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე, ანუ უბრალოდ ლინკი, პრომო ლინკია, ხო? რო გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხოთ 7%, დღეს დაგემშვიდობები და მომავალ ვიდეომდე. პაკა.